Bidzina Ivanishvili არის სამაგალითო პატრიოტი კაცი. თვითონ 20 რომელმაც ერთო დამთავრებინე ბოლო 20 წლის განმავლობაში თავისი მთელი ქონების რომელიც დააგროვა 20 ქვეყნებში ჩამოიტანა დახარჯა ქველმოქმედებაში თქვენთვის ქვეყნის და ჩვენი ხალხისთვის 3 მილიარდ დოლარზე მეტი კაცმა დახარჯა ერთმა კაცმა დახარჯა ჩვენი ქვეყნისთვის და ყველა ის ასე ვთქვათ რეფორმა დაწყებული პოლიციის სამხედრო უამრავი რეფორმები და სიკეთები რომელიც ბოლო 20 წლის განმავლობაში ქვეყანაში ხდებოდა ასევე მინდა გითხრათ რომ ის გრძელვადიანი მშვიდობა და სტაბილურობა რომელიც ქვეყანაში არის სწორედ რა თქმა უნდა ბატონი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკის დამსახურება არის მისი პიროვნული დამსახურება არის და რა თქმა უნდა ჩვენი მთავრობა და ჩვენი პოლიტიკური გუნდი აი ამ პოლიტიკას ვაგრძელებთ და მინდა გითხრათ რომ თქვენთვისაც მნიშვნელოვანი არის და ყველა მოქალაქისთვის რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა და სტაბილურობა